What's up, brothers? Salami ყოველს ვინც უყურებს მოგლეთ ამ ვიდეოს. დღევანდელი ვიდეო იქნება მიძღვნილი ჩემი და გიორგი ქოჩურაშვილის გარკვეულად პატარა mini camps, რომელიც იყო ჩემთან ქალაქ გურჯაანში და შესაბამისად წინ იქნება ვარჯიშების სპეციფიკის უფრო ფეხბურთელისთვის, იქნება ბევრი კოორდინაციული რაღაც მოძრაობები, საინტერესო ფორმატის უფრო ალბათ იმათვის, ვინც არის დაკავებული ფეხბურთით, ციკლიკით და უფრო შეიძლება ითქვას ჰიბრიდული სპორტით. უბრალოდ რაღაც სამოტივაციო ვარიანტი მინდა რომ ჩავწერო რა. და მე მინდა ერთი რაღაცა თქვა ხაზგასმით. მე მადლობა ღმერთს სამყაროს იმისთვის რომ გადავიკვეთე უზომოდ ბევრ სოფლიო დონის სპორტსმენთან. აი ისეთ ელიტასთან რომ უბრალოდ რა ვიცი ხა რომ ვაანალიზებ და რო ვფიქრდები იმდენი გენეტიკური მოსლი მყავს დანახი რომ მეტი არ შეიძლება რა. და ეს გარკვეული დღევანდელი ფაქტობრივად ეგზემპლიარი რა, რაც მე მქონდა ფაქტობრივად პატივი რომ მევარჯიშებინა, მენახა მაგის პერფორმანსი ნორმალურად და შემეფასებინა მაგის პერფორმანსი, რადგან მეც უბერავ კროსფიტის თემას, ჰიბრიდის ვარჯიშებს, ანუ მე ვიცი შესაბამისად განძლეობის ვარიანტები და რამდენი პერფორმანსი როგორ შენდება, რანაირად და ადამიანს გარკვეულ რაღაც ტესტებზე როგორი შესაძლებლობა აქვს. ვფიქრობდი გუშინ როგორ სიტუაციას, თუ მივასაუბარი ალბათ ისეთ გენეტიკურ მონსტრზე, ვინც ალბათ მე მინახია ჩემს ცხოვრებაში, აი რასაც ქვია მუტანტი რეალურად, პოსტა ვიზუალური კუთხით და ასევე ზურგით, წელით და მსგავსი სიძლიერის ვარიანტში ალბათ იქნება რა თქმა უნდა კოტე ჯანაშია. მე შესაბამისად დიდი გამოცდილება კაი ხანი მქონდა ურთიერთობა ადამიანთან, რომელსაც აქვს ყველაზე ძლიერი და ყველაზე მონსტრული ხელები შესაბამისად ლეოვან საგინაშვილი მან ბაზარი არ არის. თუ მივასაუბარი თქო რაღაცა ძალიან უზომოდ ლამაზ და ვიზუალურ ხელებზე, რაც მე ჩემს ცხოვრებაში მინახია, ეგ იქნება 1,000,000% არტიომ მოროზოვი, მაგისნაირი ბიცეპსები და მაგისნაირი ტანი, როცა აი პიკზე ვიყავით ჩვენ. ვეხმარებოდი მიახლოებით 1-2 თვე, თან იყო ჩემთან ჩამოსული აქ და ტიპი ნახე, გახდილიც, ხელების პირადად და მოკლედ ისეთი ახლო კონტაქტი მქონდა. ეგ არის მონსტრი. დალშე თუ მივასაუბარი ადამიანზე ლეგენდარულზე, ვის თქვათ, რომელმაც მოიგო World Strongest Man-ი Arnold Classic-იც, Rogue Invitational-იც, Strongman-ში მარტის ლიცისი, მაგასთან მქონდა ახლო ურთიერთობა კიდე ასევე. ეგეც გენეტიკური მონსტრი არის. თუ მივასაუბარი თქვა რაღაც ადამიანზე, რომელსაც პოსტა არანორმალური ბოუნსი აქვს, ძვლები აქვს და ეს მყესები და ეს სახსრები, აი დიდი რასაც ქვია გენეტიკურად. მან თქო რა თქმა უნდა იქნება ტალახაძალაში, იმიტომ რომ მაგის მუხლები რო ნანახი მაქვს და იდაყვები, ეგ მაგკუთხით არის გენეტიკურად ძალიან მაგ საქმეში ჯანზე. და თუ მივასაუბარი ფაქტიურად იმენა კონკრეტულად აერობულ პერფორმანსზე, გიოსნაირი ტიპი მე ჩემს ცხოვრებაში წეთში არ ვიცი. ვაკეთეთ ისეთი რთული ტესტები, თქვენ ნახავთ მოკლე მონაჭრელებს, იმიტომ რომ შეიძლება მასალა მაქვს გადაღებული მიახლოებით 1 ალბათ 3 საათის, აი უზომოდ ბევრი. მაგრამ ვფიქრობ რომ აყოლაფეს არ ავტვირთავ. ავტვირთავ მარტო პატარა მოკლე მონაწყვეტებს, რადგან იქ საუბრები ბევრი ისეთი დიალოგებია, რაც ჩვენი არის ისეთ ვარიანტში რა, შეიძლება ითქვას პირადული. ამიტომ ვარჯიშის რაღაც ვარიანტები იქნება და ალბათ რეალურად რასაც ქვია oxygen machine ალბათ არის გიო რა. იმიტომ არის რომ მოედანზე ზუსტად მაგის გარკვეული უპირატესობა ის არის, რომ სხვები როცა უკვე იღლებიან და უკვე იცოდებათ პერფორმანსი 70 წუთზე ვით, ამ კაც პირიქით აქვს მაგარი ხოდი რა. იმიტომ რომ აქვს როგორ სიტუაციას. ბევრი დიალოგებიდან გამომდინარე და ყველაფერი ასე შემდეგ, აღვნიშნავ ერთ ნიუანსს და ყველას გეტყვით ბიჭებო, გამომწერებო ჩემებო, რომ მხოლოდ hard works pays off. აი ადამიანი თუ არ არის მაგარი, შრომისუნარიანი და არ ევასება შრომა და დისციპლინა, არ არსებუია მასთი დადგეს ჩემპი. გინდას ვავიღოთ ძალიან მაგარი გენეტიკური ტიპი და თუ არის ზარმაცი, ის ვერ გახდება ის ვერ სპორტში რაღაც გარკვეული მონსტრი რა. ამიტომ ხო რო ხდებოდეთ, ეს კაცი ვარჯიშობს ფეხბურთით უკვე ალბათ დაკავებული 21-22 წელი. უხეშად რა, 23 წელიც. და ველაპარაკე ფაქტობრივად ის რაც საკეთებდა ბავშვობაში, საიდან მოყვა ეგ სიტუაცია რა. და როგორც თვითონ ამობს, ან უზომოდ ბევრ აერობულ დატვირთვას საკეთებდა ბავშვობინავე. თუ ამიტომ ვარო თქვა, ვისაც ყავთ თქვა ძმები, ვისაც ყავთ თქვა რა ვიცი შვილები, მოზარდები, რომლებიც არიან 8-ის, 9-ის, 10-ის, მიეცით ბავშვობინავე დისციპლინა
და მიმართულება იმ კუთხით, რომ არ იყვნენ ზარმაცები და აკეთონ ბევრი ფიზიკური აქტიურობა. ყოველთვის აი მაგასაკში ზუსტად რაღაცა გარკვეული დაბუსტული ყოველდღიური რაღაცა რუტინა ფიზიკური ის X ორჯერ გახდება მაგარი მომავალში. და ამიტომ ეგ სიტუაცია არის, რომ რასაც თვითონ მიყვებოდა და მასეთ თემებს აერობული ვარიანტი სულ ვეროდა წლების განმავლობაში. არ არსებობს ადამიანს ხო რაღაცა ესე ბახდა, აქვს ციდან. ეგ არის ყოველდღიური დისციპლინის, შრომის, უზომოდ ბევრი სასიამოვნო რაღაცა გარკვეული ვარიანტების მოკლებით და ამ დროის დათმობით, ეგ არის ჯილდო ზუსტად, რომ ეგ წლების განმავლობაში აქვს ეგ ვარიანტი. და შეიძლება ფაქტიურად რომ ითქვას და ბალანსი მის ვარიანტში, რაც ტესტები გავაკეთებ და ყველაფერი, გამძლეობა ფეხების და გინდა ცლიანი სხეულის გამძლეობის პოტენციალი არის პროსტა კოსმოსური რა, იმიტომ რომ ბევრი ქონა ექსცენტრიკა, ანუ ბევრი ქონა გარკვეული სტატიკები ძალიან, რაც საჭირო არის ფეხბურთში რა. სტატიკებიც იმიტომ უნდა აკეთოთ ბიჭებო და ექსცენტრიკა, რომ ეგეც უფრო კიდე ჯიგრულად ბადებს და ანვითარებს და ბუსტავს კოლაგენის სინთეზს, რომ ამიტომ რომ სახსები ქონდეს ეს ვარიანტში ჯანზე. და ფაქტიურად მასთი მოძრაობები ქონა ძალიან ბევრი რა და ეგ მინდა ხაზგასმით თქვა ფაქტიურად, რომ ალბათ ყველაზე ისეთი მონსტრი აერობიკის ვარიანტში და აერობული პერფორმანსის ვარიანტში არის გიო რა, სვეტში. დანარჩენი რა ვიცი, რაც მე ვიცნობდი, ძალიან ახლო გავიცანთ ერთმანეთი, გულიდან დამწყდა რომ ფაქტიურად ესე მალე ისოქენი კემპი იყო ძალიან მალე, მიახლოებით ოროსტები 8 დღემდე ესე უხეშად რა და დანარჩენი ნახოთ იქნება მომავალში მე კიდე კაი კონტენტი გადავიღოთ და აქეთ კიდე ჩამოვიდეს უფრო დიდი ხნით, რომ უფრო ნორმალური ფაქტიურად ეს ვარიანტში ციკლი გავაკეთოთ რა. ვიდეოს ბიჭები უყურეთ, დააკომენტარეთ, ძალიან დიდხანს აქვს, გააზიარეთ და რასაც გაგიზიარებთ, ფაქტიურად რასაც მე ზოგადად ვცდილობ რომ გავაზიარო, მაქსიმალურად ვცდილობ რომ ისეთი ექსკლუზიური ინფორმაცია გავაზიარო. დანარჩენი თქვენგან ერთ-ერთი დახმარება რაც შეგიძლიათ თქვა მე დამეხმაროთ, ეგაც ხოლმე ის ხოლმე რომ გადააზიაროთ, დაალაიქოთ და დააკომენტოთ, რადგან ითხოვს თვითონ ფაქტიურად YouTube-ი მაგ სიტუაციას. ეგ არის ბიჭები, ყველა იყავით ჯანზე, ყველას გისურვებთ რომ თავარი ის ნიუანსი, რომ არ იყოთ ლიჟბე ზარმაცები რა. არ იყოთ ზარმაცები, რადგან ამ სამყაროში აქ ვართ ერთხელ, ყველას გვაქვს ჩვენი ინდივიდუალური რაღაცა გარკვეული ძლიერი კუთხეები, რაღაცა თქვა სუსტი ბაგები და უნდა ვეცადოთ ეგ ყველაფერი გავაუმჯობესოთ და გავხდეთ ჩვენი თავის უკეთესი ვერსიები რა. ეგ არის ბიჭები, აბა რა ვიცი, სასიამოვნო ყურებას გისურვებთ და დროებით. სალამი ბრაზერსებს, სალამი ყველას ვინც ნახავს ამ ვიდეოს. მოგლეთ, ჩემი და გიოს ფაქტიურად სტორისებს ხომ მიხურებდით, რაღაც გარკვეული პატარა კემპი ვითა გქონდა. კემპი დასულა და რავი, ხა რაღაც ვიჟენებს ვილაპარაკებთ რა. ცოტა რაღაც ვარიანტს გიობა რა სტყვი. გიო რიქში ძალიან დიდი მადლობა. არ გიცნობდი თავიდან და რომ მოვედი პირველ აი მართლა გეუბნები ადამიანმა ამდენი წელი მიუძღვნას იმასაც მიუძღვენი და ამდენი ცოდნა კონდეს მე უბრალოდ ეხა რომ მაგ ყველაფერს მიუძღვნა დრო 10-15 წელი შეიძლება დავძივდეს. ამიტომ შეხარ ადამიანი ვინც ამ 10 დღის განმავლობაში ძალიან მაგრად ამიხარა რომ ბევრი რამ გამეკო რა, უფრო მეტი რამ ჩემ თავზე და არა მარტო ჩემ თავზე მთლიანად რა არის სპორტი, რა არის ვარჯიში, აქამდეც ვიცოდი ყვება რა არის სუპლემენტაციის სასაჭირო, მაგრამ ყოველთვის ვიძახი რომ ყოველდღიურად უნდა გამithardე და ისეთ ადამიანებს უნდა გითხოვ, ვინც რეალურად ბევრი რაღაც შეისწავლა ამ ყველაფერს და გიო არის ადამიანი, რომელიც არ ვიცი, აი ყოველდღე გახსნილი აქვს ლეპტოპი, გახსნილი აქვს ტელეფონი, კითხულობს კიდევაც როგორც აი რა შეიძლება როგორ ვარჯიშო და მე მკითხა მე ხა კი ვიცი რაღაცები, მაგრამ ეს არის ადამიანი საინტერესოა დი ეს არის ადამიანი რომელთანაც აი არ ვიცი მე რო გურჯაანში ვცხოვრობდე, კახეთში ცხოვრობდე, აი არ გამოვიდოდი, ყოველდღიურად მოვიდოდი შენთან ერთად, რაც გადასასწრელი ხო გადავიხდიდი, იმიტომ რომ პირველ რიგში შენ თავის გაცნობა აქვს, სადა ეს ადამიანი გეხმარება. ამიტომ რა ვიცი, როგორ იძახი? ბრაზერსებო. ძალიან მაგრად ამეხმარა გიო რა. მეც იმიტომ აი თავიდან მეც ისეთ თემა არის რომ ფაქტიურად რაც საათს გარკვეულად რაც წაიგითხავ ან ისწავლე რა, მაინც ყველაფერი ინდივიდუალურია შენ თავზეა და იმიტომ კითხე რაღაცები, შენ მაინც იქ ხარ, ხოზე ხარ და თქვენი ვარიანტებიც რაღაცა რომ საინტერესოა ჩემთვის რა და კაი ისეთი იყო რა, საერთო რაღაცა ექსპერიენსის ვარიანტი, შენ ალბათ კიდე ხო დაგვიბრუნდები ჩვენ აქეთ და კიდე რაღაცა კონტენტს გადავიღებთ უფრო ნორმალურად და მოცით რა. მე ტელეფონში სულ ეხა რო წავალ, სულ შენთან ერთად ვიქნებ კონტაქტზე, იმიტომ რომ თავი შენში დავინახე ადამიანი, რომელსაც ის დრო აქვს დახარჯული, რაც მე აქვს ფეხბურთში დახარჯული. მე რა თქმა უნდა ეხ მაგას რომ მიუძღვნა ძალიან ბევრი დროს დავგარგო, ამიტომ მირჩევია რომ შენ რაც მაინტერესებს კითხო, შენთან ერთად ვივარჩიო და იქ და წელს მინდა რომ თუ მექნება 1-20 დღე, კაი მინი მოსალზადებელი
ბაზარიად, იმიტომ რომ აი მარტო ვარჯიში არ არის. აი სიამოვნება, რასაც ყოველ ევროპაში ღებულობ რა ადამიანთან ურთიერთობაში და გიოს ცოდნასთან ერთად ეგეც ძალიან მაგარი აქვს და რავ, ძალიან დიდი მადლობა გიო. გაიხადა იურისტის და ეს სეზონი როგორც ჩემთვის შენცაც ძალიან მაგარი იქნება, მაგრამ ვიცი ვამბარჩები შემდეგ და ამ ერთი თვის განმავლობაში ისეთი სეზონი მოდის, რომელიც რეალურად არც არ ქონია და მაგაში დარწმუნებული ვარ. დანარჩენი ვით გულშემატკივრობთ, შევეცდებით რომ ინედები არ დაგისროთ ისეთ გასიამოვნოთ და აგერ შაპოვნოთ მიყურებს და როსაც დიდი მოტივაცია მიცე. ეგ არის ბიჭები მაშინ ეს ვიდეო გონახავთ მოკლედ ყველაფერს და რა ყოველდღიობით გემშვიდობით და რაჩენი ყველა იყავით ჯანზე დაკავდით სპორტით და თავარი განვითარდით არ დაიზაროთ რა რაღაც ინფორმაციის სწავლა რა მოთხილკად და ექსპერიმენტები უჩვენით თქვენ თავზე ინდივიდუალურად ყველაფერი გინეყვება გინე დარამატები და ასე შემდეგ ხო მაგრამ ყოველთვის იმ ხალხთან ვისაც მეტი ცოდნა აქვს მარტო შეეძლოთ რომ არ გააკეთოთ იმიტომ რომ თქვენი ცოდნა არ გაქვთ როგორც არც მე არ მაქვს რაღაც დონეზე და ამიტომ ის ხალხი იყოვეთ როგორც გიო პროფესიონალი ეგა მადლობა გიო პირველად ხოლო საბადროებით მაგრად